Маша се чеми стомарија фракција картуотне баши пируели да. Кога наши меоре мамука актхот ми е само патони мамукам динераде. Нахера аплодисменте ви да го ходре. Алуба. Ес, индури аплодисменте ви арари схвата шорис. Акули аплодисменте ви. Мадлукс. Исе ес маму кеби ам болудрус магра гримит оптра. Да облата одит. Карги, раги, да. Рави, цара пусва пучевте, рави. Ахал премиер за миндак, итхо, ра. Моклет, куц нашел маткоро, гамо уцелияо. Да кобахидзем გამოცდილიო და რომელს დაუჯერა ჩვენ გეცადინო ორივეს ორივეს გავქნათ შევაზავოთ და რაც გამოვა ის დაუჯერა ხო იმ ცნობილ შეხვედრაზეც მინდა რომ კითხო რა ეხლა ზოგადად ეგეთ დახურულ შეხვედრებზე რაც ხდება ხოლმე ელისო კილაძისგან კი ვიგებთ ჩვენ მაინც იქ იყავი და უნდა კითხო რა მართლა იუნისეფის კლევებზე ლაპარაკობდით კაცო Ару лапарахутит магази, ара. Бахут, хо юмористу гаацемаш хо вар. И батано. О да им шехотрази ар гуинда ак, ра. Вер уици. Ар гуинда. Исе эс картули оценების წევრები, რაღაცა რო გაკვირდებით, ერთი თვით წინ ხართ რა ზოგადად მოსახლეობაზე, რა. Აი მაგალი ყველა ესე ფიქრობს. Ეგრე ფიქრობ? ეგრე აი ეგრე ფიქრობ. ეგრე თუ არ ფიქრობ, შემიძლია დაგისაბუთო. კი არის, არ გივარგათო გეუბნები და. ეგრე თუ ფიქრობენ, არა და. რატო კაცო, აგერ მათიკაშვილმა და აბუსერიძემ ერთი წუთით ადრე ხო იჩხუბეს ახლა მისი ჯობია თუ რა. იჩხუბეს, ხა? გინდა მოგიყვე მაგაზე ამბა. თუ გინდა იქამდემენ უკრეკანთარიამ რა კომენტარი გააკეთა მაგას გაჩვენე. კი ბატონო. კი ბატონო. აბა. ნუ და ჩახუტებოდა და მეუბნეოდით, არ გინდა, არ გინდა. კაი, არა. რა არ გვინდა, რა არ გვინდა, აბა რატო იყავით ეგეთი დაბნეული? მოკლედ ხა საპარლამენტო ცხოვრება ესეთი არ ხდება, ბევრი რაღაცა კამათიც ხდება, ნუ დისკუსიას რო ვეძახით რაღაც. ჩვენ ხა მეგობრობთ ძალიან ჟურნალისტებთან, ხა ორი წელი პრაქტიკულად საპარლამენტო ჟურნალისტები ვინც არიან, ნუ ჩვენთან ერთად ცხოვრობენ რა იქ და ღედაღამე მოდიან და ხვდებიან იქ საბაჟო სავეთ გვაქვს ზოგიერთ ინტერვიუ და მიცე და ისე შეხვიდე კაბინეტში, გამოხვიდე ისე ინტერვიუ მიცე წახვიდე. ნუ ვიცნობთ ხა ახლოს ძალიან ერთმანეთს და მეგობრობთ ძალიან და ამ დროს უკვე ხმამაღალი საუბარი დაიწყო თუ არა, ხედავ რომ ჟურნალისტები მორბიან პირველი არქის თეონა მანაგაძე, იმედის თქვენი ნათიას აგულაშვილი. და მოვაბნენ და ეს მიკროფონები, ოღონ მიკროფონები, როცა ბევრი არიან, ეს რამდენიმე რიგად ხოეწყობა ეს შრეებად არის და ჭეთყობა მართლა რომ დავიბენით, ხა რა უნდა ეს რაღაცა კამათი მიდის და რაღაც ხა უნდა უთხრა. და ნუ ხან ცდილობ რომ ამ შემთხვევაში ვთქვათ გაიხუმრო რაღაცა ქნა და ერთ-ერთმა გადაწყვიტა ეთყობა იმდენად დავიბენ და შევეცოდე ან რა იყო და რო რაღაცა მანიშნოს რა უნდა გავაკეთო და ცოტა ქვემოთ არის ესია რა. ესე აქვს მიკროფონი ესე ხოლმე ხო ეხოთ ესე მიუთ თუმე მეუბნება რომ იხუმრეო. ხუდეს ხუდა მე გავიდე იდინა რა და ვიდე უყურებ ხა ეს რა თქვა ანეტა ფიქრობ. მე მეუბნება რატო დაიბენია? ბიჭო დაიბნებოდი ახალგაზრდა გოგო რო ვერ წარმოვიდი იდინა რომ ეცახი რატო ხოთა ვიყავით დაბნე. მე ჩემი დაბნების მიზეზი ერთად ეგ იყო. იმიტომ რომ ინდუსტრიაში ჟურნალისტებმა დაგაბნიეს. ისე ძალიან უცნაური ხალხი. ერთხელ არ იცი მე დამირეკეს და ჩემი ნომერი გამომმართეს. ნომერი მოგეციო? ხო. კიდე ერთ მოგიყვი. მოკლედ ეხა როგორ არის ცეთ? სააგენტო ჟურნალისტები რეკავენ დღეში 10. არ არსება მთელი დღე ერთ-ერთი ფუნქცია ალბათ ჩემი ის არის, უნდა უპასუხო ჟურნალისტებს ინტერვიუ მიცე, ხანდახან უთიშავ, მე ურეკავ, იქნება არ ეწყინოთ, ეხა მაგათ შემოწერა აწყენინა და ნუ მოკლედ ამას შედის თქვენ მოვა. ხო და ნუ ერთ და ზოგს ისე პასუხობ, რომ არ ვიცი ვინ არის საერთოდ. რა. დარეკა ერთხელ ერთმა. გამარჯობთ ბატონო მამკა, მე ნინო ვარ, ჰაჯი ნიუსი და რაღაცა. საიდან და აღარ მკითხე და ეხა ნუ ჩავიწერე ნინო ნიუსი, ვერ მკითხე რაღაცა ნიუსიდან. რეკავს ეს ნინო კვირაში 3 ჯერ.
ჩავაბარე ფაჩოც მე, ნუ ასე ესე, რაღაცებს ვიძახი. ოღონდ ვერ პოულობ ამ ჩემ განცხადებას, რომელიც ნინოს ვუთხარი, ყოველს ერთნაირად ხარ ელაპარაკები და რაღაც ხო იცნობ შენ. არცა და არ არის, მაგრამ ნუ ეხა მეთქი რაღაც არის, შენ განცხადებას ვერ პოულობ ნინო და ინტერვიუს აღარ მოგცემ ხარ? ნუ მორჩილად ვაძლევ ინტერვიუს. ერთი სამი თვე გრძელდება. ოღონდ ნანახი არ მყავს. დარეკოს ბატონო მე ინტერვიუ მინდა, აი განსახორცებს ანთორე ცულები და შეიძლება რაღაც კაი. ერთი კვირა დღე და როგორც იქნა მოვიცალი და მეთქი ოჯახში რაღაცა კონფლიქტი არ მომივიდეს რომ მივხედო ამ ხალხს და წავიყვანე სოციალურ მანქანაში ჩავიდე საგურამოში წავიდე თუნათია ჯემამებული მივდივარ საგურამოში და რეკავსის გამარჯობეთ ბატონო მომ კარამი და ეს ინტერვიუ მინდა მაგრამ უნდა გნახოთ მე უნდა ჩვენ ხარი ხარ ზოდნახი რა ისე ნახე ინტერვიუ და მე ხარ ნინო ვერ გნახავთ ეს სოციალურში წავიყვანე საგურამოში არა ვარიანტი არ არის რომ გნახოთ მე უნდა ბიჭო ვერ ნახავ ნინო მე ხარ ესე ფთხო მე არა თან რა არის ეს ელილი მაგ გადმოსაცემი და უეჭველი უნდა გნახო ნინო ნუ უხსნე ხარ რატომ მე შვიდე და არა წერი უნდა მეუთხარი ხარ ნინო რომელი ჟან პოლ მარატი მე ვარ ან რომელი შარლოტა კორდეშენკო ხარ შემომეპარო ამ წერილის მოტივი და მე განგმირო ამ ინტერვიუ და უცებ პაუზა რა გითხარი ხარ ბატონო მამიკა მე შენი მნაირი ვარ გაგბანძებია შენ მე და გათიშა ოზურგეთის ვიდეოსაც ნახავდი რა ოზურგეთის ფათაშურის ვერ ნახე ნორმალურად ოზურგეთის ვიდეო და თქვენ გადაცემაში ეხა გავიგე რა ხო არა პარლამენტშიც გაგვთ იქინე ა თქვენი იქინე გვაქვს დარბაზი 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 გვაქვს თქვენი იქინე ან დარბაზის მიმდებარედ არის იქ ისე რამდენი იწოწონე რა ესე დაკავებული ვარო ისე დილიდან მოგზაურობა მაინც არ გიწევს ხოლმე რა სასიამოვნო ხო ხდება ეხლა ფათაშურის მოგზაურობა უწევთ უფრო საგარეოს ხალხს ჩვენთან ანუ ევროინტეგრაცია საგარეო კომიტეტი ვინც არის შედარებით ნუ სამჯერ ვიყავი ამ თითქმის ორი წლის განმავლობაში ეხლა ვიყავი ბოლოს ჟენევაში თავმჯდომარესთან ერთად პარლამენტის და ირაკლი თქვა ერთვენიერ დღეს რომ აღარ შემიძლია ეს ირაკლი საერთოდ არ მოწონს ეს ექსკორტი დაცვა რომ იცე უფლება დაცვის გარეშე ივლის და მოდი ერთი დღეო რა როდესმეო ესეთ რაღაცა ჩვენ ადამიანები ხო ვართო რა მიდი დავატირო და წავიდეთო რა სადღაც და გადავწუდეთ ლოზანა არის ქალაქ ჟენევასთან შედარებით ახლოს და ნახოთ ეს ლოზანა და წავედით მატარებლის წავედით ჩავედით ამ ლოზანაში ნინო წილოსანი და თომატიკაშვილი მე კობახიცე და კაბინეტი ჩვენ ნიკა სამხარაძე ბიჭები არიან და ჩავდივართ ჩავედით ამ მატარებლიდან და რაღაცა ნაცნობი ჰაბიტუსი და ქართველია შორიდან ხვდებით რა და წინ მიდის ეს მატიკაშვილი მე მეყვება წილოსანი ესე რომ დაინახა სახე გაუნათ და ამ კაცს რა და მე რომ დამინახა კიდე უფრო გაუნათ აი რაკი დაინახა აი კაცის კრონნებული სახე ჩვენც ახლა მე რომელიც ხო ახლა ჩვენი მომხრეა რა თუნდა ახლა ლაპარაკი კაცი იგი ღიმება მთელი სახე უცინეს და აუ უცხოეთით როგორ ახლა მოგეზალება ამ დროს. ხო, თან ლოზანას აუსია თქვენი მომხრეები. შვეიცარიაში როგორ უყვარვართ ამ ხალხს და ესე გაღიმებული, გადარეული გიყურებს ეს კაცი და მიუახლოვდით გამარჯობა, გამარჯობა, რა თქმა უნდა, ქართველია და რა გკითხარ იცი პირველი? რა? ქართველები ხართ? გიცნობთ ესე იგი. რა გიცნობ, მიხდა რომ ქართველები ვიყავით. ბედნიერი კაცი საერთოდ არ იცოდა არ პარლამენტის თავმჯდომარე ფრაქცია არა ის და იყო ბედნიერი ქართველები დაინახა და იცნო რა. მოცეკვავეები ეგონეთ იმათაც. ისიც თვითონ მოცეკვავე იყო. გასარჩენად ჩასულები. ხო, რა თქმა უნდა. გასარჩენად როცა. ესე იგი, როგორ თემა ის რომ ან ნაცნობი სახეებს თუ გასარჩენად არიან ხო ვიმეგობრებ? კი, კი. თუ არა და ქართველები ნახა და გაუხარდა რა კაც ჩვენ ვიყავით გაგიჟებული. კაი, რახან მაგაზე ჩამოვარდა ლაპარაკი, სულ მაინტერესებდა და კაია, ეხა გავიგებ. აი, რა შედის ფრაქციის თავმჯდომარის მოვალეობებში? მოგიყვე ხა ხო ხარ ღირს. მიდი ახლა. რა ვიცი, ბევრი. შრომის ორგანიზება რაც შეეხება კანონპროექტების დამუშავებას, გაცნობას, იქ მიიღება, იცი რა არის? კომიტეტი და ფრაქცია განსხვავდება ერთმანეთისგან ერთი რამით. კომიტეტი არის თემატური ჯგუფი, ხა მარტივად რო თქვა. გასაგებად ყოველთვის თემატური ჯგუფია კონკრეტული მიმართულების ფრაქცია არის ზოგადი პოლიტიკური ჯგუფი და იქ მიიღება პოლიტიკური გადაწყვეტილებები შეჯერება ხდება ამ გადაწყვეტილების ვიღებთ პოლიტიკურ თქვათ ნიშნულოვან გადაწყვეტილებაში მონაწილეობა შემდეგ კანონპროექტი შემოდის იმის პოლიტიკური ანალიზი ფრაქციაში მიდის რამდენად მიზანშეწონილია პოლიტიკური თვალსაზრისით და ასე შემდეგ რა ვიცი ფეგმორტის ყურებას ჩამისვი ახლა მაგ მაგას ვერ დამაჯერებს საფრთხე ჩემპიონატში ასე არ უყურებს საფრთხეს რატო ჩაგისო გეტყვი გერმანიის გულშემატკივარი ვარ, რა ვიცი, ღრმა ბავშვობიდან და გასახელა მექსიკასთან რა. ხო, მაგრამ გასახელა. შეიძლება რო ვერ უყურე მაგიტო წააგო რა. შეიძლება, მაგრამ კარგი, ეგ არაფერი.
ვიმღეროთ ახლა, ვიმღეროთ. თამაში მიდა რომ შემოგთავაზო რა. ესე იგი, Facebook-ი ხო ახსენე? ხო. იქ მიდის ხოლმე ხადაობა, რომ აი მომღერალია თუ პოლიტიკოსი რაღაც ვიდეო დაიდო. კაგად ღერი ცხოვრს შორის იმ თქვა. დაშო ვინ დადებს? დადო ხა არ მინდა ერთ-ერთმა სააგენტომ, ჩვენი ძმები არიან ეგ ძმები. მეორე მნიშვნელობით. ატენილია ნაცები თითაურობა და 200 კომენტარი ქონდა რა გამღერებთ ხალხი რაღაცა და გლანძღავა. და ჩემი მეგობრის მამიდაშვილმა დადო. აი არ მოკვდება ქართული სული და 380 პოზიტიური კომენტარი, არც ერთი ნეგატივი და ესეთი პოლარიზებული ისინი ახომ და ამაზე მიდის ხომ ღადაობა და რა ვიცი ხა თუ ძალიან არ დამაძალებ არამის ისეთ არ შემოთავაზებ. რატო უნდა ვიმღერო? არა, არა, ისეთი სახალისო თამაში. ხალხი იმედზე დაგხალისო თამაში და არავინ არ დაწესებს. აი, პოლიტიკურ თამაშებს თამაშობ ხო ეხლა. არ ნერვიულობთ მაგაზე? იმედზე დავდებთო. არავინ არ დაწესებს ხო? არ ხარ კლადმასე ისე რომ იცოდეთ. აბა რა, ეს მიმართაც ისე კომპლექსია. მე მშვენივრად გავწერე ინდუსები, ნუ გეშენია. არ გინდა. ისე აღარ გინდა. კარგი, მოკლედ ცოტა კიდე მოითმინე გულო გახსოს ალბათ ეგეთ სიმღერა. კი, ხო? მაგრამ იცი რა არის? თავიდან ბოლომდე ვერ მოვიძიეთ ტექსტი რა, აი რაღაც სიტყვები გვაკლია და ეხა უნდა შევავსოთ. კარგი? მივხვდი, შევავსოთ. მე შეკითხებს დაგისვამ და შენ ეცადე რომ მაქსიმალურად ისეთი მხიარული პასუხები გამისცეს. რთული კითხვა იყოს. არა, ნუ გეშინიათ. მაინც გაცენ პასუხს თოთრიოს, მაგრამ არა. კი, ბატონო. ძალიან რთული კითხვა არის პირველი. დამისახელე რომელიმე ქართული მოქმედი ვალუტა. ლარი უნდა ჩავსვათ იმ სიმღერაში? ნუ ჩვენ ეგრე გვინდა ყოველ შემთხვევაში. გამოიგონე 4 მარცვლიანი ქართული სოფელი. გამოიგონე. მალაღური. რა? მალაღური, მალაღური. იქნება ეგ ისეთი სახე. მე მგონი არის? არა, არა. იქნება ხო? მაგას ეკნება თან ზემო და ქვემო მალაღური. კი. მართო, არა. ზემო და ქვემო მალაღური. დამისახელე ორი ეკონომიკური ტერმინი, ორი ეკონომიკური. ხო, ერთი უნდა იყოს 3 მარცვლიანი და ერთი უნდა იყოს 4 მარცვლიანი. ინფლაცია. აბაბაბაბა, ინფლაცია არის 4-იანია. იყოს 4-იანი ხო გინდა? კარგი, აცადეთ. მე ხმარები, კა, ძმაო, რა გინდა? 3 მარცვლიანი? ერთი 3-იანი, ერთი 4-იანი. 3 მარცვლიანი ეკონომიკური არა, დევალვაცია დიდია. ან კრიზისი დაწერე მაგ კრიზისი კრიზისი დაწერე კრიზისი ხო კრიზისი დაწერე და 4 მარცვლიანი რაზე გაგახსენათ ეს კრიზისი არ გინდა ეგეც არ გინდა 4 მარცვლიანი ეკონომიკური ხო აა გადარიცხვა გადარიცხვა ბატონო გადარიცხვა კიდევ ვიტყოდი, მაგრამ ტექნიკური ტერმინია პრინციპს არა უკვე. ეგ გადარიცხვა ყველაზე გაგახსენდა თქო ვიტყოდი, მაგრამ გამოიგონე 3 მარცვლიანი ზმნა. გამოგონილი ზმნა? აჰა. გამოგონილი სიტყვა არ უნდა იყოს რეალური, ხო? გამოგონილი თავის თავში გამორიცხავს რეალურს. გაბრობა. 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 გამოგონილი ზმნა რანაირია? ბოლო შეკითხვა არის, დამისახელე რომელიმე პარლამენტარის გვარი 4 მარცვლიანი. თალაკვაძე. კარგი. ჩვენი სცენარისტები უკვე სიმღერაში შეეცდებიან ჩასვან შენს მიერ ნაპასუხების სიტყვები. მაგრამ უნდა გაგახარო, მარტო არ მოგიწევს ამ ძალიან რთული დავალების შესრულება, პატარა სიურპრიზები მოგიკეთე და შენი მეგობრები დაუპატიჟე სტუდიაში. ვა. ლაშა გოგიაშვილი. მერაბ ვარდოსანიძე. და თაზო ჯანაშვილი, გამარჯობა, მოგძანდით. მოგძანდით. აბა, ჩასწორებული ტექსტი მზად არის, თქვენ თუ მზად ხართ, შეგიძლიათ დაიწყოთ. სანამ ლაშა გოდიში რა. სანამ დავიწყებ ერთი თხოვნა, მაგ არ შეიძლება ამ სიმღერას ისე ვერ იმღერებ, ჩემი აზრით, ხა მე არ ვიცოდი ნამდვილად ეს ამბავი და არ შეიძლება რომ ქალბატონ მარიკოს კვალიაშვილს რომლის სიმღერაც არის ბუდიში არ მოუხადოთ წინასარ. ჩასწორებული სიმღერის გამო. ეს შეცვალე? ეხა დავიწყე. ო და კიდევ მოითმინე ლარო. მალაღური აყვავდება კარეთან. არაფერი არ გიშველის. არა შველი სახა კრიზისის გადარიცხვის
Se amo va